რესტორნის ბიზნესი დაუწყე. შემდეგ მაღაზია, სუპერმარკეტიც გავხსენი. კარგად ვეწავდნენ საქმეები, გავონები თავი. რესტორანს ვაგზელი. მაგრამ ეხლა უნდა გავხსნათ თამაშების მაღაზია. ვიდეო თამაშების მაღაზია, როგორც ხვდებით. აი ეს იწყება ყველაფერი. აი ეს გარემო მოგვაქვს, რომ Airball ცნუბი. ეს არის Game Store სიმულატორი. ეს არის ადგილი, რომელიც მომავალში გადაიქცევა სუპერმაღაზია, სადაც სუპერ რამები გაიყიდა. დაჭირე ერთიანსო, დავაჭიროთ ერთიანს. ოკეი, წავიდა რიცხვა კი არა და წმინდა. ისუნც უნდა ეს კაია როგორი არ არის. ეგა, მიოსულთავეთ შემდეგი. ავიღოთ ის ნაგავი. მოკეთ ახ კომენტარებში, მე კომენტარით გაურჯელოთ და დალაიქეთ, რომ მიხვდეთ, რომ გასაგრძელებელია რა კომენტარების გარდა, რომ ლაიქები და დამანახე რეგამბავ. მოკეთ ეს არის თამაში, სადაც მაღაზიის სიმულატორი არის და კომპიუტერული თამაშების მაღაზია უნდა გავაკეთოთ. მარტო კომპიუტერი არა, ნაგემ გავიგებთ ინტერნეტ. ეს იგი მანქანაში დაჯექიო, ეს ალბათ ჩემი მანქანა ხო? დანჯგრეული არაფრის მაქნის. მოკეთ ამ თამაშის მანქანების ყიდვას დააგეთებით შეგვეძლება როგორც ვიცით. ასე წავაწყდი. ეხლა აქ რა ქნათ? Runforingi, let's go. აუ, თალკი მანქანის სიმულატორიცა ფაქტიურად. გრაფიკა, საინტერესო გრაფიკა არის, იმას გავუსვ პრო დირ სიმულატორის გრაფიკას ამას გავსებ. მოუვიდით ადგას Adam Game Shop-ი, Adam-თან მოვაღეთ. ადამს ვიცნობ კაცო. როგორ გადავიდი ახ აქედან? ოპა, ეგ არის, განმოვიდი. ადამ, ეს არის შენი თამაშების მაღაზია, ადამ? რაღაცები უნდა შემოგთავაზო ეს ადამ. ადამ, რა სწავლობს ხო, ბა? კაი, აჰა, ადს დავაჭირო. ფული რამდენი მაქვს? აჰ, ხატა, ოუ, ეს მისავით არის. YouTube სიმულატორი რაღაცა მომენტებს ვაწყობ, ალაგებ. თვითონ ეგ არის. თამაში რა იყოს ვარიანტია? პაზლი იყოს, ბილდინგი იყოს, პლატფორმერები იყოს. $24 მიჭდება ჯერ, სამას რაღაცა მაქვს. მოდი აზილი კიდე დავამატოთ. გონი მაგას ვაკეთებ, არ ვიცი, ჯეჯები დასვაკეთებ. გონი თამაშ ვაკეთებ. არა, ეს უფრო თამაშები ვიყიდე. არ ვიცი რა ვაკეთებ. კაი, მოდი, აი, მიხვდი, შევშო, მიხვდი, მიხვდი. თაროებს ვკიდლობთ ეხლა. ზერ გავყიდულებ ამ ყველაფერს. ა, სამი რაღაცა შემიძლია მეჭიროს ხელში. ძალიან კარგი, მეთქი ვაკეთებ, არ ვაკეთებ. ოუ, არა, გრაფიკა არა, ცუდი, საინტერესო გრაფიკა. 20 თამაში, 20 თამაში იყიდეო, მე გადავიდე, რამდენი ვიყიდე მე? რამდენი ვიყიდე? რამდენ მომივო 20? არა, მაგ აშკარად 20 ნაკიდი? 20-ის მისია რო არ არის შესრულებული? ამებს ვერ დავალაგი ფეხამდენ ყუთს, მე ხატავები. უნდა წავიდე და მოვიდე? ზევიდან არ დაიდება. აუ, ერთ-ერთი ყუთი რატო დამაგ? დამიცელი ხო შემიძლია დავიჭირო. ხელში რომ მეჭიროს? აი, 20 ხელში მეჭირება რა. აუ, არე. ძირთაგდება, please. Q. ეგა რეგდოს. Throw, bro. დავიდე, დავაწექი. ოფისისაკენ, ნამდვილად ვიყიდე არ ვიცი, მაგრამ იმედია მივხვდები. ლოდ ნუბი. სად არის ის? მე მინდა ჯერ თარო, თაროების ამბავი რა იყო. მაინდა მე ეგ თარო დავტოვე იქ, აი ნახე რა. მაინდა მე ეგ თარო მექნება იქ დატოვებული. როგორ გამოვიყენო? Rotate. Please. Oh, bro. წავიდი იყოს აქ. Let's go. ავიღოთ ესეც. Play. არა. აი ეს იმისისა. ეხა ის არ მაჩ არ მალაგებინებს. აფერ ფლეისდება. ესეც ნავიღოთ არა, ისიც არ შევა ნახე. მოყიდი? ა, გავაძლიერე. უთულესი საქმის წინაშე აღმოჩნდი. Skill 3 game რაღაცა, რუღაცა ინტერნეტი დოკი skill 3. აჰა, skill-ებსაც ვაძლიერებ. მე რატო, აი რატო უნდა იყოს ეს რთული? რატო უნდა იყოს ვითო? აუ, მანქანა ფუჭებადი არის და бенზინი ცელება. აი, მე ფუჭებადი ტესტი ჩავატარეთ. 25% დაზიანებულია უკვე. ოპო, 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 პირდაპირ რა ერქვა მას, გამოშტერდებოდა. 15, ხო? ერთი თამაში მაგ დაჩენილი ყადაო. აუ, ხა ერთი რო არიყოს? აა, всё, ნახე, თვითონ დამიბლოკა. თვითონ დაბლოკა ალბომა. $112 მაქვს ახო ამასობაში. ას რა ახალბიელოთ მაქვს აქ. კაი, გადავაჭრეთ აქ. გამანტარე. სიგნალი არ არის? ოპა. Let's go. აა, ნახე, აქ უნდა შეხვიდე. აო. ვოუ, აი თურმე, რანაირაცა აქ რო დაალაგებული ეს იქით მიხვდება, ხო? იასრებს რაღაცე. აჰა, აუ, რა გიშობა მაიმუნობა ოფილე. დიბა, select რომ მივიცი ყველაზე ცალსაკე მომნიშნე რაღაცეები. აა, ყველაზე მაღალი ავიღოთ, მოდი. 14%-ია გაყიდვის. ოო! ოო, ეს კაინამია. 2 ცალი მა? მეტი არ მაქვს? აა, იქ დადებული მაქვს 2 ცალი აშკარად. ხო ვიყიდე ბლომად პლატფორმერი. 4 ცალს მინიმუმ ვიყიდიდი.
ყველაზე გაყიდოთი რაღაცა, ყველაზე ცოტა მაქნაყიდი? კაი, ყველა დავდოთ, რავი, 18-იანი 12-ში თუ გავყიდი, 100-ზეა რა, რამდენი უნდა გავყიდი. არ მალაგებინებს ხა ის. ხო, 000, აი 13, თუ ეს სამდე 14. აუ, რანუბურად მაქნაყიდი, ყველაფერი მეღადავები. ერთიანად ერთ ყუთში უნდა მეყიდა, ხა მაგის გამო ცალცაკი არის ყველაფერი არეულ დარეულურად. აუ, ერთი რაღაც თამაში სხვადასხვა ფასებში ვყიდი. მაგარი განლაგება ძალიან, ეს რაღაცა რო არიგებაგებული Skype. ბატონ, დიახ, აი მადლობთ რომ მომბძანდი. მიგესო თავს. ეგარი, იდეალური სისხლთან. ახ, კლიენტები მოდიან უკვე. ეე, რატო მოიწყინე რაო? ნიდმორ, ა მეტი თამაში გინდა? მეც მინდა მეტი თამაში. ეე, რა გჭირს? ეს თამაში უნდა ამასაც. ესე იგი, სკილების ამბავი გვაქვს უკვე, ხო? შეგვიძლია გავუძლიოთ, რა მე არაფერი შეგვიძლია. აკუ შემიძლია ვითამაშო, სანამ კლიენტები იმაშებია? აუ, რა გიჭება? თან თამაში, თან კიდი. არი რა გეიმინგიდან მაგ არ ჩამორჩებია. გეიმინგი ყოველთვის შენთან ერთად. აუ მეღადავი, გაუპაკე, კომპიუტერი გაუპაკე. Dexter box ვერ ხავ. აუ ეს დადგმული რომ აქ ვერ ამჩნევს. მისიაში გონია რომ შეიძლება კიდე არ დამიდგია. ავდი ხმ ალბობ შეიძინით. აი ეს ვინოცე მომით, ვიღაცემ საცემები იქნებია. ო აი აი აი. ფიქრი, შენი თამაშინი, მალო მალო გულისთვის. დამილაიკა ფაქტიურად. მის დალაიკით რა. ჰე. ეე, ამან მოიპარა? კაპიტანი. ეს თითოს ყიდულობთ და აღარ მიყიდა, ე. თუ არ მოუპარე ტყილოცე მე? არ ვიცი. ოპა, ხალი ტიპაში გამოჩნდა რაღაცა. როარ მოკვდეო, ეგეთი თამაში მინდა ორიდეო. აზლი თამაში მე. დახმარება ჭირდებოდა რა თამაში ვიყიდოს ამბავში. ეი, რა ვჭით გაბატონო. მოგეთ ახლა ხდენ შემოვიბინე. ეს რაღაცა გამისწორებინე, იმიტომ რაღაც ქვესტი იყო, გინდა თუ არა უნდა დაგელაგებინე ყველაფერი ქვესტის მიხედვით. ეხლა ველოდები ეს ორი რაღაცაც გაიყიდოს და ნახოთ შემდეგი ნაბიჯები რას დაგგოვალებს ამაში. მოგეთ მისია არის რომ ყველაფერი გავყიდოთ დღის ამ რუწულომდე. ამ კაცო წაიღო ხე რა მოხდებოდა. ეს იყიდის ამ ყველაფერი შეს უყიდულობს ხოლმე. ეგარი გავყიდეთ ყველაფერი. ჩექაუტ ინცელ შო ყველაფერი გავყიდეთ. ახლა დღის დასრულებას მივცეთ. მინუს 38 დოლარი გვაქვს საერთო ჯამში. ეს რა არის? ახალი ფრეშ დღე დაიწყო. კაი, რა მოინტერესებს? აქ მე აი შოპი მაქვს, ხო? ეს რა არის? შემიძლია მივაწერო? აი კიდე შეიძლება კოლორი, ბექგრაუნდ კოლორი. ოჰო, ფადონი. კაი, მე skill tree გვაქვს დოკუმენტები ინტერნეტი და ინჩ real estate. ოო, შემიძლია შემდეგ ესე გავომჯობესო, 950 დოლარი უნდა მაგას. აი, არაფერი არ შემიძლია ხა, გარდა იმისა, რომ წავიდე მაღაზიაში და ისე ვიყიდო, ხო? და შევასრულეს მისია რა უქნა მეტი. ის. ოო, თარო შემიძლია კიდე ვიყიდო, მაგრამ რავი, ჯერ იმ თაროს ვერ აღვსო, დატო ვიყიდო, ხო? მოდი რავი, ეს ვიყიდოთ რამდენი. აი, მოდი 10-ი ეს ვიყიდოთ. და 20-ი ეს ვიყიდოთ. აი მე. აუია. ოუ, 18 დოლარი დამჭა. მაგარ რისკზე მივდივართ რა. ჩავალაგეთ და ვაწექით ახლა. ნახოთ ამის კი არა გამოვა. ცოტა მეტი ფასი უნდა დავადო, თითქოს იაფატყილილი ახლა. აა, ეს იღება? ესე იგი 9 დოლარი, მოდი გავყიდოთ ეს 16-ში. ცოტა რა გამოვა. აუია. რა გინდაბა? დეკორაცია გვინდაო, ყუმ ბევრი კლიენტი ამბობს ხათაშორისო, აი დეკორაციის ნაკლებობა არისო რა. უპა, browse skill 3. აჰა, უნდა დაგამებული ყო და მე გამიგზელებდი ყველაფერს. აი, skill 3-ში შევარდით. და რა, დავაგე? მინუს რაღაცა მაქვს. ოჰო, დეკორაციების დღე იწყება. აუ, რამდენი რაღაცა კლუბები, ისა ისა, კაცო, ნუ, ოპა, მანქანების მაღაზია, ძდინი რაღაცა არის. კაი, ჯერ ფული მჭირდებას უნდა გავყიდე. აი, რაღაცები მივყიდებ, უყიდეთ. დავიაროთ, აბა ერთი. დეკორაციები მაინტერესებს უფრო. კლიენტები აღარ მოდიან, რაღაც ორი თამაში თამაში გასაყიდი, არავინ აღარ მოდის, არავინ რა უქნა აღარ ვიცი. აქ რა იყო, ასაცობიო? მეტი არაფერი გასაო. ახალი თამაშები მოხდე რა, თორე ტიგი თამაში აბინდურებს. ჯერ ხა დავიწყე თამაში უკვე სხვა რაღაცები მინდა, ხედავ? ინიალური ამბავი ხდება რა. ვერ ხედავ მეორე მხრიდან მომდიო. აუ, აქეთ არ მოხუიო. აუ, მე ხედავები ყველა მაგეთ უხოს. მე მიუხვია მაინდა მაინც იგით. კაი, დეკორაციებთან მოვედით. მაგიდათ სკამი რაში უნდა დამჭირდეს? Little table. ჩევი, აა ორი იყოს.
წავიდა, რას ვაიმე ამდენი ხუთი რა თმინდოდა. ამდენი ხუთები რომ ზიდოე გაღარ მახსოვდა. იმედია ჩაიტევა და არ დამჭირდება 7 სიწრე. არა, 6 ადგილიანია. აუ დაიბურნე რა ეგენი. ორი ჯერაც მომივიდა. იმედია ეს დეკორაციები. ოპაც, დამეხმარებიან მოხოდულაში. აცა უამრავი კლიენტი რომ მივიღო ახლა, შემოვარდეს ხალხი. აუ კიდე მომიტანე. სამეცალია თუ არ ვიღე. აუ სკილებში იმედი მაგასაც დამიმატებენ მერე. მეტი ხუთის დაჭერა რო შევძლო ხელში წესით უნდა იყოს ეგეთ რამე. აბა რა არის ეს? ოპა. ამიტომ სადაცა არ ვომპაროს ის რაღაცეები. ჭი რა მანქანი თუ არ? აუ რა გონი უნდა გავიწოთ ეს თამაში ყველა ვარენჯი რა. ბლაინდები გამოუშვი და არ დაინანოთ რო ბოლომდე მივახციოთ. აი ეს ყველაფერი ვიყიდო დეკორაციებში კიდეები გაქვს? აუ არ მანახე? ოპა, ოპა. არა, ძანძური არის, ამებს ვიშოვით რამინეირად. 6% დეკორაციისო? ჩემი დეკორაციის რეიტინგი ხო არის? რაღაც პროცენტები დამანახა და. ან შეიძლება უნდა ვიყიდე ყველაფერი, რომ მე უფრო მეც მივაღწიო? ჩემო ხვის მანქანამ ოჰო, კარგი დროს მივარდით. აი, ერთი ვინმე არ დამჭიდა რა. წავიდე, შემდეგ იდღე. -305. აი, მე -ებში ვარ. არა, -ებში არ გავყავარ, მაგარი. ისე მივდივარ, გენიალურად, რომ -ებში არ გავდივარ. Hate price average. აი, საუი თავი საშუალო ფასს მიწეს 14, მე პოპულარობა მარჯვენი ყოფილა. აი, 14 აქვს ფასი, იყოს 14. აი, ბევრადიებში ყიდიდი აქამდე მე. აბა მობძანდი, დეკორაცია გვაქვს უახლესი გენიალური. აი აბა ფასს დაიწუნებს. მეტი თამაშის კატეგორია მეც მინდა, არა აქვს არაფერი და რა უქნა, მეტი არა აქვს. რა გინდა? მე დეკორაცია, მე ხოთო ბალახეულობები და ამბებია მთლიანად, მეტი დეკორაცია გინდა. Town News-ი, Polar Game-ი. ოო, რაღაცა პოპულარობის მიხედვით შეგვიძლია ვორჩიოთ რაღაცები. ჰე? შენობაში. კლიენტურა გადავხოცე, ვიღა მოვა ეხა. ესეთ XP შემიძლია რაღაც გავაძლიერო. აბა X Twitch-ში შევედით, ბენზინი არ მინდა. Physics increases game limit of use, ესა ეკონომიკა. ოო, უფრო კმაყოფილები რა იყვნენ. თო იყო. Could but solution. დაბრუნე ეგე. დაბრუნდება? მიდი დაბრუნე. ოდი ერთი ახმალო. წეს გავაძლიერეთ. XP დააკეთა. აა. აა, აქ შემილე კომპიუტერსა ისე ვიჯდე და უბრალოდ მივაკლიკო. აი შემოვიდა ეგ არის. ნუ მაგარი ამბავია. ეგ არის შემდეგი დღეც. ასე ჩაი არა შემდეგი დღე. 150 XP? ოპა. 30 უნდა? უფრო ბედნიერები მიწავლენ რა. The price of game you will. ოპა, იაფად შოვი შოვი თამაშებს. უფრო დიდარი მომხმარებლები მოვლენ. მოდი ისავიღოთ, უფრო დიდები მოვიდნენ. აი დავყვო ეს სამი თამაში, ავტოოთ რა. დავიდეთ პიდაპი შემდეგი სანახავად. აუ იმას დავიჯერო მართლა მეტი თამაში არა. აფიქსე მე ვერ ნახე. რამე გადასკროლო უნდა სადმე? ბენზინი ჩასასკავია. ეხლები გამოგჭდა უკვე. ისე ბენზინზე მაგრამ მივიდეს აშკარა. ეჭერა გაჩერდა ისე. მაგარი ჩერე. თან ესმის. რა რუტის ანაი. აი მანქანის გაკეთება ჯერ არ უნდა რა. მან და არ შევივლი ჯერჯერობით, მაგრამ ნუ აი მანდ იქნება მანქანის ზალაზე მანდარი და ალბათ იქვე გააკეთებენ და. იცი მათე მეგობარი ადამი. დამ. აკინ. ადამ ატყობა დამ. Games. ნუ აშკარა მეტი არა. დოფი ბაი. ადამ, სხვა თამაში ისე რა ვფიქრობ? თ არა ვიყიდო ადამასგან. ადამ, გაჩითი რა სხვა თამაშები რა გჭირს? აა, შები შემოტანა გიზარება. თუ რა ხდება, ვერი გავიგე რა. ისე სხვასთან ხო არ მივიდი ადამ, ჰა? ეგეთ გააგზელე შენთან აღარ ვაპირებ ესე. ვაფშე, პიტები ადამთან რატო არ მიდიან საყიდლად და რატო მოდიან ძირეთ რო იყიდო? იქვი არის გვერდი ქუჩაზე ადამი. რაში ხარჯავებ? რატო მოდიან ჩემთან? გვიგე მაწყობს ხო? ბიზნესი სერიოზულ ხოცებოდის მაგით, მაგრამ რატო მეიყიდე ჩემთავზე ადამიანთან შეიძლება იყიდო. რამის ხა თამაშები ხო არ არის აქ? საავადმყოფო, ქარი გეიმ კარ დილერშიპ, მეبي და მეبي. აი ეს რა არის? ოუ, რეკლამა. ხო არ გადავ, აი გმინდოდა. თალკი უნდა იყიდო, ნახე. ერთ დღეში ერთი დღე $150-იო, ფული საერთოდ არ მაქვს ამის გადაო? აუ, ჩი მოვალ დაი. ხირა, ქوار მოვიდი. ეს თქილას შენთან და თუ არ ვიყიდო უმრავ რეკლამა მერე ნახიში. მოდი ეს ყველაფერი რეკლამები და დანიშნული განვითარებები უკვე შემდეგი ვიდეოსთვის გადავდოთ, შევხვდებით შემდეგ ვიდეოებში. ნახვამდის.